გასუკვირა ლადო ბედუკაძის სრულიად სამართლიანი პროტესტი გამოიწვია იმ ფაქტმა, რომ საშლაღსულების დაწესებულებაში პატიმართა წამებისა და არაადამიანური მოპყრობის ფაქტების გასაჯაროების შემდეგ საქართველოს მთავარი პროკურატურის საგამოძიებო ნაწილში ამ საქმის გამოძიება წარიმართა ზერელეთ და სუბიექტურად, რის გამოც დღემდე არ არის გამოკვეთილი ამ დანაშაულის სისტემური ხასიათი, ხოლო სასამართლო პროცესი, რომელიც განიხილავს 17 ბრალდებულის საქმეს, მიმდინარეობს დახურულად. ჩვენი არასამთავრობო ორგანიზაცია დედათა კომიტეტი აუცილებლად ჩაერთვება გამოძიების პროცესში და ჩვენ გავუწევთ არამარტო მონიტორინგს ამ საქმეს, ჩვენ თვითონაც ჩვენს ხელთ არსებულ მტკიცებულებებს მივაწყვით პროკურატურას და მე მზად ვარ თანამშრომლობისთვის, მეც მაქვს გარკვეული მტკიცებულებები ამ საქმესთან დაკავშირებით. სწორედ ლადო ბედუკაძემ იყო ინიციატორი და ავტორი, რომ შიგნიდან აი ეს სისტემა ემხილებინა, და სწორედ ლადო ბედუკაძემ მისი ინიციატივით, ესე იგი, გაასაჯაროვა ეს კადრები და საყოველთაოდ აღიარებული ნორმების თანახმად ადამიანი, რომელიც ამხელს და უდიდეს წვლილს შეიტანს აი ამ განსაკუთრებით მძიმე სისტემატური დანაშაულის მხილებაში, მის მიმართ აუცილებლად სისხლისამართლებრივი დევნა უნდა შეწყდეს. მე მონიტორინგის გაწარმოებდი, ესე იგი, თითქმის 3 თვის განმავლობაში 10 საყრობილეში, სადაც შევხვდი 10000 პატიმარს და არცერთ მათგანს არ უთქვამს ბედუკაძე ცემდა და აწამებდა. უფრო მეც ვიტყვი, რომ ისინი მე მიყვებოდნენ ლეგენდებს, თუ კონკრეტული ფაქტებს მისახელებდნენ, თუ რა პირობებში და რა ვითარებაში ეხმარებოდა ლადო ბედუკაძე თითოეულ მათგანს. მიაქნებოდი, რომ გამოხდა სოლიდარობა და აბსოლუტურად შეუერთდე იმ მოთხოვნას, რაც აქ არის წარმოქმნილი, რომ ლადო ბედუკაძის საქმესთან დაკავშირებით მაგონ ჩატარდეს ობიექტური გამოძიება და ამის იმედს იძლევა თუნდაც საქართველოს მთავარი პროკურორის კონტრაქტში გადაშვილის პირობა, და მე ჯერა რომ ის ამ პირობას პირნათა შეასრულებს, როგორც ისასრულებს დღემდე არსებულ თავის მოვალეობას, და ბუნებრივია რომ ასევე ვითხოვ, რომ შესაბამისად ეს პროცესი შეგადეს ტრანსპარენტულად და გამჭვირვალეს. ეს ამ თავარი და მოითხოვდა საიდუმლოსა და გრიბის საიდუმლოების სხვა პროცედურა, რომელიც დღემდე გრძელდება სამწუხაროდ დღევანდელ პირობებშიც, რომ აი ამ პროცედურას დაესვას საბოლოო წერტი. და მე მგონი ლადო ბედუკაძის საქმე იქნება, სხვა არის, მე მგონი გარკვეულ ღირსების საქმეა, არა მარტო საქართველოს მასშტაბში, არამედ საერთაშორისო მასშტაბში, იმიტომ რომ ლადო ბედუკაძის ასე ვთქვათ იმ ცნობილმა ქმედებებმა, რომელიც მის გარკვეულ ღირსების საბჭოს უქმნიდა, შეიტანა დიდი წვლილი თუნდაც იმ რეჟიმის გარკვეულწილად დამარცხებაში, რომელსაც შეყვალა ვებძოდით ხმალამაგებლად. ასე რომ ამ კუთხით, ამ ფაქტორების გათვალისწინებით, როგორც სამართლების პოლიტიკური კუთხით, ალბათ აუცილებელია რომ სიმართლე დადგინეს ისნაირად, როგორც ეს ამას მოითხოვს ჩვენ ქვეყანაში არსებული რეალობა.